Immunization subjects Morix Domas, the Janda Swiss Peros, Armamad Geneva Media, Siakle, Bizarro Guinness Records, Janda Swiss Ministries, Muadgenem, Gandet had a great old bully booster, Dozebis, Gaketeba, Nebismiere, Msurvels, Traumatic Lidan შეეძლებათ, Gabuniam, Sazogadobas, Vaccinates, Tempis, Gazer Disken, Kidevert Halmozoda. Booster doses Gamu and Neva შესაძლებელი იქნება Traumatic Rissemot, Nebismiere, Pilis, Swiss, Romelita Trillian, Nebismiere vaccine. Ამ შემთხვევაში პირს, რომელიც აცრილია სინოფარმის და სინოვაკის ვაქცინით, შეუძლია გამოიყენოს სინოფარმის ან სინოვაკის ვაქცინა ბუსტერ დოზისთვის, ან გაიკეთოს ფაიზერის დოზა. ასტრაზენეკას შემთხვევაში 6 თვის შემდეგ პირს დამატებით შეუძლია გაიკეთოს ფაიზერის დოზით ბუსტერ დოზა. Რაც შეეხება ფაიზერის დოზით ვაქცინირებულ პირებს, მათთვის ბუნებრივია რეკომენდებულია ისევ მეორე აცრიდან 6 თვეში ფაიზერის დოზის გამოყენება. Არის ერთი დაზუსტება, რომელიც ითვალისწინებს 60 წლის ზემოთ პირებში, რომლებიც აცრილები არიან სინოვაკით და სინოფარმით, ბუსტერ დოზის გამოყენების შესაძლებლობას არა 6 თვის შემდეგ, არამედ უკვე 3 თვიდან 6 თვის ინტერვალში მეორე აცრიდან.